კაი, გამარჯობა. მე გიორგი ლიპარიშვილი ვარ. იგივე ლიპარა მოსწავლებელი და დღეს ლიპარასკევობაა და წასაკითხად შეგირჩიეთ ერთი წიგნი ზაირა არსენიშვილის მოკლე კატოს თავგადასავალი. იმდენჯერ მოგვი საკითხული, რომ მეგონა უკვე საკითხული მქონდა ეს წიგნი, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი და გამორჩეული წიგნია. აქ მოკლე კატოს ამბები ვითარდება, ცოტა ხანში დავიწყებთ კითხვას. მე დასაწყისს წავიკითხავ, მე თქვენ დანარჩენ თქვენ თვითონ გააგრძელეთ, ან ერთად წაიკითხეთ, ან ერთმანეთს წაუკითხეთ და ბევრ თავგადასავალს იპოვით გზადაგზა მე რომ იყვებით. მაგალითად ნახავთ რა ხდება, როცა კატა შავრა სიყვარულს ეფიცება თაგუნა თიკოს, ან რა ხდება ტრაკატროკის ქვეყანაში, როცა წყლის მნაყოლთა მეფე ბევრ ტყუილს აურცელებს და კიდე ბევრი სხვა. ეს არის საბავშვო და სადიდო ზღაპარიც, როგორც ზღაპრებს ჩვევია ხოლმე, ბევრ საინტერესო ამბავს ვიპოვით აქ. მაშ ასე, შეგვიძლია რომ კითხვას დავიწყოთ. ზაირა არსენიშვილის მოკლე კატოს თავგადასავალი. თათიანა დარენშვილის ილუსტრაციებით. ჩემო კარგო ბავშვებო, რასაც ახლა მე თქვენ გიამბობთ, თავს გადახდა მოკლე კატოს, იმ პატარა გოგონას, ამ ქვეყნად ყველაზე მეტად ნაყინი და ზღაპრები რომ უყვარს. თქვენ ალბათ გაგეცინებათ, რომელ ბავშვს არ უყვარს ნაყინი და ზღაპრებიო. კარგი, მაშინ სხვანაირად განიშნებთ. იმ მოკლე კატოს ყველას ბედნიერად რომ მიაჩნია და ერთხმად გაიძახის: ოჰ, ეს მოკლე კატო რა ბედნიერი ბავშვია, დედა წყავს, მამა წყავს, ბებიებიც, პაპებიც, მეგობრებიც და ტოლსწორებიც. არც მაკლი, არც ჭამა, არც ჩაცმა და არც დახურვა, არც გავლა და არც გამოვლა. მეტი რაღა შეიძლება უნდოდესო, ქვაც აქვს და კაკალიცო. მოკლე კატო თუ ასეთებს ყურს მოკრავს, მაშინვე გულმხურვალედ შეძახებს. რა შეიძლება მინდოდეს და ამდენი არ შეიძლება არ მესმოდეს. ასე ყველაფერს არ მიკრძალავდნენ. ჩემი ყოველი ნაბიჯი უფროსების ნებასურულზე არ იყოს დამოკიდებული. ვერ გამძრეულვარ და ეგ არის. ჩემს ნებაზე ვერც ნაყინი მიჭამია, ვერც ლიმონადი გავჭყეპილვარ, ვერც მირბენია და ვერც მიკოტრიალია. უფროსებს ყველაფერი უზომოდ ეჩვენებათ. და ნეტავი გამაგებინა, ეს ზომა ვიღამ დააწესა. სულ რომ იმას ჩამჩიჩინებენ, უზომო არაფერი შეეძლებაო. სული შემიხუთ ამდენმა არ შეიძლება. განა გასამტყუნარი ვარ, თუ ყოველთვის ის მინდა გავაკეთო, რაც არ შეიძლება? თქვენ იქნებ მოკლე კატო არც გაამტყუნოთ, მაგრამ იმას კი მაშინვე მიხვდებით, ყველაფერი შესაძლებელი და ნებადართული რომ ყოფილიყო, ვინ იცის, იქნებ არც ეს ზღაპარი და ამბები დატრიალებულიყო. ერთი დიდი პარკია, თქვენ ყველამ კარგად იცით ის პარკი, ბევრი გირბენიათ ალბათ ჭადრები დაბრულ ხეივნებში და მოჩუხჩუხე შადრევნებთან. პარკის ერთ მხარეს თეთრი, ლამაზი, დიდ შუშა ბანდებიანი საბავშვო ბაღია. მოკლე კატოს საბავშვო ბაღი. პარკის მეორე მხარეს დიდ ფანჯრებიანი მაღალი სახლია, დღისით მზიანი და ღამით მთვარიანი. მოკლე კატოს სახლი. ყოველ დილა კიბის მოაჯირზე შესკუპდება ჩვენი მოკლე კატო, ხუთ სართულს სრიალ-სრიალი ჩამოათავებს, პარკის კიბეებსაც ცხვითად ჩაირბენს, მოშრიალი ხეივნებს კუნტრუშით გადაივლის და საბავშვო ბაღში ამოყოფს თავს. და მისვლისთანავე სულ მოუთქმელად შეეკითხება ქეთინო მასწავლებელს: დღეს ზღაპრებს ხომ გვიამბობთ? დღეს ხომ გვექნება ნაყინი? ქეთინო მასწავლებელი ახალგაზრდა, კოხტა ცქრიალა ქალი, ღიმილით დაუქნებს თავს და მერე დაუზარებლად უკითხავს და უამბობს ბავშვებს ნაირ-ნაირ ზღაპრებს. მოდი ერთი თავის წავიკითხოთ. მოდი ნახოთ კიდევ რა მოხდება. კატო უნაყინოდ რჩება. მაინც კი ყველაფერი ნაყინით დაიწყო. იმ დღისით მოკლე კატო ძალზე გახარებული დაბრუნდა საბავშვო ბაღიდან. როგორც ყველა სხვა საბავშვო ბაღში, აქაც ხშირად მართავდნენ ხოლმე ზეიმებს. ხო და იმ დღესაც ქეთინო მასწავლებელმა ბავშვებს გამოუცხადა: რამდენიმე დღის შემდეგ საზეიმო დილა უნდა გავმართოთო, ვიმღეროთ, ვიცეკოთ და ლექსები ვთქვათო. მოვიდა მოკლე კატო სახლში და სიხარულზე სიხარული დაემატა. კრემისფერი სურნელოვანი ფაფით სავსე ბადიას. ბადი არის ფიალის მსგავსი ფეხიანი ჯამი თურმე. ხოდა ბადიაში დედა საყინულში გასაყიდად ნაყინს დგამდა: ნაყინი, ნაყინი! შესძახა გახარებულმა და აღფრთოვანებულმა მოკლე კატომ. გეხვეწები დედიკო, გემუდარები, დღეს მაინც ძალიან ბევრი ნაყინი მაჭამე რა. მოკლე კატომ ბადიაში თითი ჩაკრა და პირში გამოისვა. ნუ ხარ სულსწრაფი, დააცადე გაიყინოს და ისე, უთხრა დედამ და მაცივრის კარი მიკეტა. ვერ მოითმინა კატომ, გააღო და შეიხედა: იქნებ უკეთ გაიყინა, უკვე გაიყინაო. განებ თავი დაუტია დედა, ჩადი ეზოში, თამაში და ამასობაში კიდევაც გაიყინება. ყოველგვარი განცდები და განსაკუთრებით კი სიხარულისედაც დაუდურომელ კატოს ენერგიას უასკეცებდა. მოძრაობისა და ხტომა სირბილის განსაკუთრებულ გუნებაზე აყენებდა. ამიტომაც ველოსიპედს დასტაცა ხელი და ეზოში ჩავიდა.
ნაყინის მოლდინში თრუალით, ანუ ტრიალით, ბრუნვით და ბორბლების ტრიალით გულს მოვიოხებო. მაგრამ საქმეში ხართ, ვის მოოხება, რა მოოხება? მხოლოდ 17-ჯერ შემოვარა გარ სტადიონივით ფართო ეზოს და კიდევაც დაუძახეს. შუშა ბანდიდან გეყოფა, ამოდიო. კატო მამას კი აძახ ახლავეო და მოსაჩვენებლად სვლად შეანელა, მაგრამ მამა მიხურა თუ არა შუშა ბანდის ფანჯარა, ჩვეული სისწრაფით გააქროლა ველოსიპედი და დიდ ეზოს კიდევ 3-ჯერ შემოუვარა. კატო, კატო! გაისმა კვლავ მამის გაბრაზებული ხმა. არ შეიძლება ამდენი თრუალი, ჩქარ ახლავე ამოდი. მოკლე კატოს ყურში გაეჭხირა. არ შეიძლება. უფრო გამალებით აამოძრავა პედლები და სანამ მამა ეზოში ჩამოვიდოდა, ერთი წრეც დაარტყა. მაგრამ აბა რა არის 21 წრე? იქნებ ინვესთვის ეს ბევრიც იყოს, კატოსთვის კი, ჩვენი მოკლე კატოსთვის, ხელფეხიდან ნაპერწკლები რომ სწიოდა და ძილის დროსაც კი ლოგინში შუკოსავი ტრიალებდა. შუკო არის მაგარი ხისგან გამოთლილი ბზრიალ, ესე რომ დაბზრიალ. და შუკოსავი ტრიალებდა. 21 წრე ბევრი სრულებითაც არ იყო. ამიტომაც როცა გაბრაზებული მამა ეზოში ჩამოვიდა, კატოს საჭეზე ხელი უტაცა. ველოსიპედიდან გადმოასკუპა და სახლისკენ წაიყვანა. მოკლე კატომ ისეთი ღრიალი მორთო, რომ იმისი ხმა ცასაწუდებოდა. აი როგორ გახვით ხულხარ, დაუყვირა მამამ. არ შეიძლება, გაიგე, არ შეიძლება. ისევეს არ შეიძლება. კატოს ისარივით ეცა გულზე, ტირილს უმატა და აღშფოთებით შეძახა. რატომ არ შეიძლება? რატომ? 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 მორჩი ჭიჭყის და ერთხელ და სამუდამოდ შეუშვი მაგ ყურებში, რომ უზომო არაფერი არ შეიძლება. მამა სალხეში ველოსიპედი ეჭირა, მეორე კი ატირებული კატოსთვის ქეჩოში ჩაელო და ისე მიჰყავდა. კატო არასოდეს არ თმობდა ადვილად თავის პოზიციებს, ამიტომაც სლუკუნით წამოიძახა. მერე და ვინ დააწესა ეს ზომა? განა შეიძლება ყველასთვის ერთი და იგივე ზომა არსებობდეს? ხმა, ხმა! მოუთმელოს შეძახა მამამ. არ შეიძლება ამდენი ჭიჭყინი და ტირილი, თორემ იცოდე ნაყინსაც ვერ მიიღებ. აბა ნაყინიო! მოკლე კატო მამას ხელი გააშვებინა, ფრენაფრენით აერბინა კიბეები, სამზარეულოში შეიჭრა და მაცივარი გამოაღო. გასაგიჟებელი სურნელი ეცა. კრემის ფრად შემოსცინა ხოროშ ხოროშად გაყინულმა დიდებულმა ნაყინმა. ვაი, მე ეს როგორ გაოფლილხარ, დაიძახა დედამ. არა, გენაცვალე, არა, გაოფლილზე ნაყინი არ შეიძლება. ბადია გამოართვა და უკანვე შედგა. გამწარებულმა კატომ იფიქრა, ასე სიცოცხლეც აღარ გირსო და ისეთი ტირილი გაახურა, ცხვირპირზე ღვარად ჩამოსდიოდა. ღვიარება ჩამოსდიოდა. თავისი მშვენიერი ზურმუხტივით თვალების დაისია და წაბლისფერთმიანი კოხთა თავიც აიტკია. ეს კიდევ რა? დედას რატომღაც ეჭვი შეეპარა, სიცხე ხომ არ აქვსო? გაუზომეს და მართლა ჰქონდა მაღალი სიცხე. საწყალ კატოს სასწრაფოდ გახადეს, დაბანეს, სანედარო ნაყინის მაგივრად ძალიზალად ბორჯომიანი თბილირზე დაალევინეს, ლოგინში ჩააგდეს, მწვანე აბაჟურიანი ღამის ლამპა აუნთეს და თვითონ წაკაც არაფერიო. შუშაბანში გაბრძანდნენ, სავარძელში ძლებში ჩაბრძანდნენ, ხელში კრემისფერ ნაყინიანი ბროლის ლამბაკები დაიკავეს და ცისფერ ეკრანს მიაჩერდნენ. ბოღმა შემოაწვა მოკლე კატოს, დარდით აივსო. რა მინდა მოხერ ლოგინშიო? ნეტა ვინმე მაინც მოსულიყო, ცოტა გავერთობოდიო. აი სწორედ ამ დროს რაღაც ფაჩუნი შემოესმა. თითქოს სიომ წამოუბერაო. აი რა მოხდება მერე? შეგვიძლია თქვენ გააგრძელოთ ზღაპარი და ნახოთ, ვინ ეწვევა კატოს სტუმრად. ძალიან პატარები ვინ არიან? კარგი? ნუ კიდევ ბევრ საინტერესო პერსონაჟს შეხვდებით აქ, როგორ იმოგზაურებს კატო თავის თავგადასავალში. მოგეთ, დიდი მადლობა ზაირა არსენიშვილს ამ ძალიან საბავშვო და სადიდო ლამაზი წიგნისთვის, მოკლე კატოს თავგადასავლისთვის და მეც ლიპარასკევობა ლიპარასკევობამდე გემშვიდობებად. კარგ დღეებს გისურვებთ. ნახოთ.